些中国汽车的业务，希望以后能够长期跟理想健身和他们公司能够发展合作的越来越好。 ძალიან მოხარული ვართ დღევანდელი საღამოთი. მადლობა გვინდა გადაუხადოთ ბატონ გელას დღევანდელი ვახშმისათვის და გვინდა ძალიან მასთან თანამშრომლობა და პარტნიორობა და იმედი გვაქვს, რომ განვავითარებთ ჩინური ბრენდების, მანქანის ბრენდების ბაზარს საქართველოში. მე მინდა პირიქით დიდი მადლობა გადაუხადო ამ დობისთვის, ამ მეგობრობისთვის, ამ ურთიერთობისთვის. კახა, ჩვენ საქართველოში ადამიანებს ვასაქმებთ და ვაკეთებთ ქართულ საქმეს ჩინელებთან ერთად, ვინაიდან დღეს ჩინეთიდან უნდა შემოვიდეს ინვესტიცია და ეს ხალხი ძალიან დიდ ფულს დებენ იმისთვის, რომ საქართველოში იყოს ავტომობილების ბიზნესი გამართულა და დღეს ახალგაზრდა თაობა, სახელმწიფოს მეთაურები ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ბიზნესი წინ წაიწიოს და ამისთვის ჩვენ მადლიერები ვართ ბიზნესმენები. საქართველოსა და ჩინეთს შორის მეგობრობას გაუმარჯოს. 成就中国和格鲁吉亚的友谊。 გაუმარჯოს!